Ქართული ოცნების წინა საარჩევნო პროგრამა პარტიამ 70-გვერდიანი პროგრამა გუშინ საღამოს გამოაქვეყნა. მისი მთავარი პრიორიტეტები კოალიციის ლიდერმა სარდარეჯოში სოფელ კაჭაბეთის მოსახლეობას პირადად გაასწრო. შეხვედრაზე, რომელსაც რამდენიმე ათასი ადგილობრივი ესწრებოდა, ივანიშვილმა სოფლის მეურნეობის ჯანდაცვისა და განათლების საკითხებზე ისაუბრა. კოალიციის ლიდერის განცხადებით, მათი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში უპირველესი საზრუნავი სოფლის მეურნეობის განვითარება, გლეხებისთვის ხელშეწყობა და პროდუქციისთვის ახალი ბაზრების მოძიება იქნება. ივანიშვილმა ჯანდაცვის სადა განათლების სფეროს რეფორმირების აუცილებლობაზეც ისაუბრა. კაჭაბეთის მოსახლეობას კოალიციის ლიდერმა სადარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატი თინა ხიდაშელი წარუდგინა. მე მგონი მართლა დადგა დრო, რომ ჩვენი საოცნობო ქვეყანა ჩვენ დაევრონოთ და ისე ვიცხოვროთ, ჩვენ რომ გვიოცნებია, ჩვენ რომ გვიფიქრია, აი ესეთი ქვეყანა უნდა ავაშენოთ. ჩვენ გვაქვს ამის საფუძველი, ეს არ არის სარეალო ცნობებზე დაფუძნებული და იმას, რასაც ჩვენ გპირდებით და იმას, რასაც ჩვენ გეთყვით, აბსოლუტურად პასუხს ვაგებთ, რომ ყველაფერს გავაკეთებთ და გავაკეთებთ იმაზე გაცილებით მეც. სოფლის მეურნეობის აღორძინება თავში ოდესღაც მეგონა, როდესაც სააკაშვილის მიერ თავაზობდი 2003 წელს კიდევ, რომ ვაძლევდი ფულს და ვეუბნებოდი სახელიც არ ეხსენებინა ჩემი, ოღონდაც სოფელს დახმარებოდა. ხალხს ტექნიკა თითქოს არის და რომ ჩაივლით, მიხედავთ თუ დააკვირდით, გზის პირებში ისწავლეს, აი როგორი ცრუები არიან, როგორი ყალბები არიან გზის პირებში, აყერებენ ტექნიკას, ლამაზად შეღებილი შენობები, აი როგორც ევროპაში ვერ ნახავ ისე საუკეთესო, აი უხმარი საღებავს ერთი ნაკაწრი რომ არ აქვს, ახალი ტექნიკა აყენია და ისეთი წარმოდგენა შეექმნება უცხოელს, რომ აი ევროპა უკვე ჩამორჩება საქართველოს. ამ დროს ძირითადი იარაღი როგორც იყო თოხი, ისე დარჩა თოხი. სადარჯოს მოსახლეობასთან შეხვედრისა და 70-გვერდიანი პროგრამის წარდგენის შემდეგ ბიძინა ივანიშვილი სოფელ კაჭაბეთში წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის გახსნასაც დაესწრო. მე ულოცავ კაჭაბეთის სოფელს, ულოცავ მოსახლეობას დღეს ესეთი ლამაზი ეკლესიის გახსნას. წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია, წმინდა გიორგი ძალა ფარავდეს ამ სოფელს და წმინდა გიორგი ძალა ფარავდეს ჩვენ საქართველოს.